მოგესალმებით ხალხო მანა საკონსტიტუციო კომისიის ერთ-ერთი მთავარი თემა მიიღეთ თქვენ კონკრეტულ თემაჟებას საკონსტიტუციო კომისიის ჩართულობაში შეთავაზება ჩართულობასთან დაკავშირებით თუ არ მიგიდეთ როგორი აქვს თქვენი გაწყობა აპირებს თუ არა მოგესალმებით პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ საკონსტიტუციო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით ალბათ ძირითადად ორი თემაა გამოსაყოფი პირველი ეს არის თემა, რომელსაც ჩვენ ველოდით და ხელისუფლება მუდმივად უარყოფდა და ამბობდა, რომ მას არ დაემართება თავბრუს დახოვა წარმატებისგან, თავბრუს დახოვა საკონსტიტუციო გავლენების მიღებისგან. ხარვეზი საკონსტიტუციო კომისიასთან დაკავშირებით პირველ რიგში ორი მომენტი მინდა აღნიშნო. ერთი არის ის, რომ პრაქტიკულად გამართა ჩვენი მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლებას აუცილებლად დაემართებოდა თავბრუდახოვა საკონსტიტუციო უმრავლესობისგან, ანუ თავბრუდახოვა წარმატებისგან, როგორც ისინი მიიჩნევენ წარმატება თავიანთ გამარჯვებას არჩევნებში, და ეს ნახლად დადასტურდა. ჩვენ მეუბნებოდით ხელისუფლებას, რომ საკონსტიტუციო კომისია და ზოგადად კონსტიტუციის შესრულებების შეტანა არის თემა, რომელსაც აუცილებლად ჭირდება ფართო პოლიტიკური და საზოგადოებრივი კონსენსუსი. ეს ასეა მიღებული ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში. კონსტიტუციის ირგვლივ ხდება მაქსიმალური კონსენსუსი, ანუ პოლიტიკური ძალები მაქსიმალურად თარგმნებიან, რომ კონსტიტუციის ეს ვარიანტი, ეს ცვლილება უმეტესობა პოლიტიკური მოთამაშეებისთვის მისაღებია. ამას ჭირდება ბუნებრივია თავისი ჩართულობა თვითონ ამ პოლიტიკური ძალებისა მაქსიმალურად და საზოგადოების არასამთავრობო სექტორის ექსპერტების, სპეციალისტების, რომ ყველა საზრი იქნას გათვალისწინებული და მაქსიმალურად იქნას მიღწეული შეთანხმება ცვლილებებთან დაკავშირებით. იყო შეთავაზება პრეზიდენტის მხრიდან, ახლა რამდენად სწორი იყო ეს შეთავაზება, რამდენად იურიდიულად არის კანონიერად გათვალისწინებული ის, რომ ასეთი სახის კომისია შეიქმნას პრეზიდენტთან და არა პარლამენტში. მოდით, ეს ცალკე თემა, შესაძლოა მართლაც ეს აუცილებელია, რომ პარლამენტში იქნას შექმნილი იურიდიულად, თუმცა პრეზიდენტს არცერთ შემთხვევაში არ განუცხადებია, რომ ეს კომისია აუცილებლად მას დაყოფილიყო შექმნილი. მან შესთავაზა მისი ჩართულობა, შესთავაზა, რომ ის აუცილებლად მიიღებდა ამ ფორმატში მონაწილეობას და იქნებოდა ერთ-ერთი ძირითადი მოთამაშე ამ სიტუაციაში, რომელიც უზრუნველყოფდა თავის მხრივ საზოგადოების ფართო სპექტრის ჩართულობას. მინიმუმ ხელისუფლების ორი შტოს ჩართულობა იქნებოდა გარანტირებული ასეთ შემთხვევაში. ჩვენ მივიღეთ პასუხად უარი და ჩვენ მივიღეთ მეტიც ხელისუფლების მხრიდან რაღაც ასეთი შემოთავაზება, რომ ისინი იქნებიან ძირითადი მოთამაშეები, მათ განსაზღვრეს 27 ადგილი ექნებათ მათ, 27 ადგილი პროსტორად ექნება მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას, ერთი ადგილი ექნება პატრიოტთა ალიანსს, ხოლო დანარჩენი ადგილები ექნება მათი. რაც შეეხება არასაპარლამენტო ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს, აქ ახალი მემარჯვენეების ადგილი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ბლოკში არ ვიყავით პირველი ნომერი, ფორმალურად არც ვიყავით ბლოკის წევრი, თქვენიცით, რომ იმის გამო, რომ რაღაც მოლოდინები ქონდა, რომ საარჩევნო კომისიაში მივიღო ადგილები, ჩვენ დავტოვეთ რამდენიმე დღით ადრე ბლოკი, ეს იყო გარკვეულწილად ცდელობა ჩვენი მხრიდან, რომ ის საკანონმდებლო ხარეს, რომელიც არსებობს, არ გამოასწორა ხელისუფლებამ, ამით დაკომპენსირებინა. ასე რომ მემარჯვენეები ოფიციალურად არ იქნებოდა ჩართული, მაგრამ რა თქმა უნდა მზარდმართულ მონაწილეობა მივიღოთ ჩვენი შენიშვნები, წინადადებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ფაქტი, რომ ხელისუფლებამ იგნორირება გაუკეთა პრეზიდენტის სურვილს, რომ საზოგადოება, ხელისუფლების ეშტო, პოლიტიკური პარტიები, მისი მფარველობის ქვეშ და აქ არ იქნებოდა აუცილებელი რაღაცა ფორმალობის დაცვა, ხო? პრეზიდენტად შესაძლებელი იქნებოდა, რომ ყველა პოლიტიკური პარტიას მიიღო მონაწილეობა, არ იქნებოდა ასეთი კაცი ფორმატი განსაზღვრული და ეთანამშრომლობას, თუნდაც პრეზიდენტი ყოფილიყო თანათავმჯდომარე ამ კომისიის თავმჯდომარისა ბატონ ირაკლი კოპახიძისა, ეს წინადადება უგულებო ყოფილი იქნა. ჩვენ მივიღეთ პასუხად თავდაჯერება და ჩვენ მივიღეთ პასუხად საყვედური პრეზიდენტის მიმართ, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციას არ ესმის, რაზე საუბრობს და ზედმეტად პიმოსთვის. და მეორე, მე დავასრულებ, მეორე დასკვნაც გამოვიტანე ხელისუფლების ამ ქმედებისგან. ბატა, ხელისუფლებამ განსაზღვრა, რომ აპრილში ის უკვე მიიღებს საკონსტიტუციო ცვლილებებს.
ეს იმდენად ცირევადაა, თუ ჩვენ გავეთვალისწინებთ, რომ ერთი თვე საყოველთაო სახალხო განხილვას უნდა, ხო? ეხლა არის დეკემბრის შუა რიცხვები, ჯერ პრაქტიკულად კომისია მხოლოდ დასაზრულია სქემატურად, ანუ ფორმატივი ციკ და რაოდენობრივი ციკ, მაგრამ პერსონალური შემადგენლობა არ არის გასაზრული და უკვე აპრილის ბოლოს კონსტიტუცია უნდა იქნას მიღებული. აქედან მე გამომაქ ერთი დასკვნა, კარგია თუ შევცდები ანუ ჩემს პროგნოზში, რომ ხელისუფლებას კონკრეტული მიზნისთვის უნდა ეს ცვლილებები. რა არის ეს კონკრეტული მიზანი? ამაზე არაერთი ვარაუდი გამოითქვა, ეს არის მიზანი ალბათ და სავარაუდოდ, რომ პრეზიდენტი აღარ იყოს საყოველთაო და პირდაპირ წესით არჩეული, არამედ იყოს პარლამენტის მიერ არჩეული პრეზიდენტი. ჩვენ თავიდანვე გვაქვს ეჭვი, რომ ეს ცვლილებები თავიდან ბოლომდე ემსახურება სწორედ ამ მიზანს და არაფერს სხვას. წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთი არარეალურად მოკლებადები უბრალოდ წარმოუდგენელია საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ველით, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის დროს აუცილებლად იქნება განხილული თემა, რომელსაც ჰქვია საარჩევნო სისტემის ცვლილება და მას ჭირდება აუცილებლად კონსტიტუციაში შეტანილი ცვლილებები. როგორ მოხდება? კიდეც შეთანხმება, კიდეც განხილვა. თქვენ იცით, რომ რამდენიმე ვარიანტი, ორი ვარიანტი მინიმუმ არსებობს უკვე იურიდიულად შეტანილი პარლამენტში ამ სისტემის ცვლილებისა. რანაირად მოესწრება ამბავში, როგორ იქნება უზრუნველყოფილი ყველა პოლიტიკური პარტიის ჩართულობა, რომელიც ძირითადი მოთამაშეა დღეს ქართულ პოლიტიკის სპექტრში და ტრადიციულად მუდმივად ღებულობს არჩევნებში მონაწილეობას, ეს უკვე ჩემთვის ძალიან სერიოზულ კითხვებს ფასებს. ამიტომ ეს ორი დასკვნა ჩემთვის ძალიან სამწუხაროა და რაც ყველაზე მთავარია, პროტესტის ძალიან ცუდია. ერთი, რომ ხელისუფლება უკვეთდება თავისი საკონსტიტუციო უფლებებით და იგნორირებას უკეთებს საყოველთაოს და მეორე, რომ ეს მოკლება და გავარაუდებინებს, რომ მათ რაღაც კონკრეტული ჩანაფიქრია და ეყოფათ ეს დრო კონკრეტული ჩანაფიქრისთვის, წინასწარ გავგვაწყობს, რომ არც ისე ნაყოფიერი საკონსტიტუციო კომისია იქნება. არც ისეთი სახარბიელო ცვლილებები იქნება შეტანილი, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყნის სტაბილურ განვითარებას, ხელისუფლების შტოებს შორის რეალურ ბალანსს და სახელმწიფოს მოწყობას ისეთნაირად, რომელიც ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და ეკონომიკურ წარსულს. ქვეყანას მაგალითად პრეზიდენტის არჩევის წესი, ხომ არ ფიქრობთ, რომ ნუ არის პრეზიდენტს გარკვეულწილად გამოწვეული იყო იმითი, რომ მათ უნდა სწორედ რომ პრეზიდენტის არჩევის წესი შეცვლა და ამაში პრეზიდენტის ჩართულობა არ უნდა დაერთოს. ხომ არ არის ერთი მიზეზი არა, იცით, მე არ ამგონია ხელისუფლების ტონს თუ გავეთვალისწინებთ და მათი საუბრის სტილს, ხისტ სტილს საკმაოდ პრეზიდენტის მიმართ, ამგონია, რომ განსაკუთრებული მორიდება ქონდეთ ხელისუფლების ამ შტოს მიმართ. პირიქით, მე მგონი, ქართული ოცნების პოლიტიკოსები ერთმანეთს ეჯიბრებიან, როგორ დააკნინონ ეს ინსტიტუტი, იმიტომ რომ პიროვნულად გიორგი მარგველაშვილი მიუღებელია ბიძინა ივანიშვილისთვის და მათ კარგად იციან, რომ ასეთი რამ შესაძლოა სასიამოვნო იყოს მისი გულისთვის მოსასმენად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყო გათვალისწინებული მათ ამ ჩანაფიქრში, მათ ზუსტადაც უნდათ, რომ ძალიან მოკლე დროში იმ ადამიანების მონაწილეობით, რომლებიც უკვე სავარაუდოდ არიან თანახმა ამ ცვლილებებზე, მიიღონ ესეთი ტიპის ცვლილებები, ისინი სიღრმეებში დარწმუნებული ვარ არ შევლენ, ისინი პირველ რიგში დარწმუნებული ვარ არ შეეხებიან სისტემას და თუ შეეხებიან, შეეხებიან იმდაგვარად, რომელიც საფრთხეს არ შეუქმნის მათ მომავალ წარმატებებს. ფალატონმა მეორე ვარიანტი პრეზიდენტის ინიციატივა სახალხო განხილვასთან დაკავშირებით, ამ ნაწილთან დაკავშირებით თქვენ რა ფიქრობთ და იქნება თორე თქვენ ჩართულობა მეორე? მე არ ვიცი რა იგულისხმა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ, როდესაც ეს განცხადება გააკეთა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი უარს ამბობენ ფორმალურად იქნა ჩართული ამ პროცესში, მიუხედავად ამისა ისინი მაინც მონაწილეობას მიიღებენ ამ პროცესში. ალბათ საჭირო იქნება დაზუსტებების შეტანა, შესაძლოა კონსულტაციებიც გაიმართოს ამასთან დაკავშირებით პრეზიდენტთან ან პრეზიდენტის ადმინისტრაციამ, რას გულისხმობენ ისინი ამაში. ყველა შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ჩვენ პოლიტიკური ძალები ხელისუფლებას, რომელსაც ცოტა არ იყოს ინფანტილიზმი ახასიათებს, ამ შემთხვევაში სწორედ მე სხვა მიზეზებთან ერთად ინფანტილიზმსაც დავასახელებდი, ჩვენ ნამდვილად არ დაუწყეთ ჯიპს ჩვენს ქვეყანას და ნამდვილად არ დაუწყეთ რაღაცა ესეთ გაბუტვის რეჟიმში ყოფნას ბუნებრივია ჩავერთვებით. გაითვალისწინებს ხელისუფლება ოპოზიციის შეხედულებებს, კარგი იქნება. თუ არ გაითვალისწინებს ხელისუფლება ამ შეხედულებებს, ბუნებრივია ლეგიტიმაციას მოკლებული იქნება საკონსტიტუციო ცვლილებები, ისევე როგორც ძალიან ხშირ შემთხვევაში მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებები მოკლებული იყო ლეგიტიმაციას და საზოგადოებრივ
აი ლეგიტიმაცია ახსენეთ თქვენაც ეს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გააკეთა განცხადება რომ კომისიას დაბალი ლეგიტიმაცია გააჩნია. ანუ რა გაძლევთ ამის საფუძველს იმ ფონზე, როცა ჯერ არ არის კომისიაში დაკომპლექტებული და ჯერ არ ვიცით ვინ იქნება მის შემადგენლობაში. ჩვენ უკვე ვიცით დაკომპლექტების წესი. ჩვენ უკვე ვიცით, რომ აბსოლუტური უმრავლესობით, ძალიან დიდი უმრავლესობით იქ წარმოდგენილი იქნება ხელისუფლება. ჩვენ უკვე ვიცით ვადები, რაც განგვაწყობს საერთაშორისო რაღაც განსაკუთრებულ დიფუზიებს არ უნდა ვეკოდეთ. ამიტომ მე მგონი ძალიან რთული არ არის ამის პროგნოზირება, რომ ეს არ იქნება ყველასთვის მისაღები ვარიანტი. მართ მაგას რო ყველასთვის მისაღები ვარიანტი იყოს, ან მაქსიმალური უმრავლესობისთვის. მე არ მომო, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ძალიან ძნელია სხვადასხვა ტიპის და სხვადასხვა გემოვნების პოლიტიკური ძალები შეთანხმდნენ ერთ დოკუმენტზე. ეს პრაქტიკულად წარმოუდგენელია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძირითადი პოლიტიკური სპექტრი უნდა შეთანხმდეს დოკუმენტზე და უნდა იყოს მაქსიმალური კონსენსუსი მიღწეული. ხელისუფლებამ ამის საპირისპიროდ გააკეთა სულ სხვა რამ. იცი, ძალიან მარტივად ვიტყვი. აი რა უნდა და შეიძლება შინაგანად განწყობილი იყო, რომ სულ სხვა რამ გააკეთო, მაგრამ საზოგადოების თვალში მაინც შექმნა რაღაცა მოჩვენებითი რეალობა იმისა, რომ თითქოს შენ მაქსიმალურად გახსნილი ხარ, მაქსიმალურად ცდილობდი ყველა კამდეს ჩართული და ყველა სასრი გაეთვალისწინებო. დათანხმებოდნენ ამ პრეზიდენტს. რა იქნებოდა ამით? რა გაფუჭდებოდა? პრეზიდენტი იქნებოდა თანათავმჯდომარე, პრეზიდენტი თავის მხრივ მოიზიდავდა ძალიან ბევრ ადამიანს, რომლებიც იმუშავებდნენ მასთან ერთად. პრეზიდენტის აზრი იქნებოდა გათვალისწინებული და შესაბამისად საზოგადოებას შესაძლოა რაღაცა კონკრეტულ პუნქტთან მუხლა დაკავშირებით ქონოდა რაღაცნაირად მიუღებლობა მისი, მაგრამ ვინაიდან აქ ექნებოდა ჩართული პრეზიდენტი, პრეზიდენტის თანხმობა, კონსესუსი პრეზიდენტთან, მისთვისაც მისაღები იქნებოდა ეს. რატომ ართულებს ხელისუფლება ამას ყველაფერს? ართულებს სწორედ იმიტომ, რომ მას უკს უმაგრებს საკონსტიტუციო უმრავლესობა. და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აბსოლუტური ძალაუფლება ყვნის საქართველოში, საფრანგეთში, იტალიაში, ესპანეთში და ყველგან, ქართული ხელისუფლება გამონაკლისი ვერ იქნება. თქვენ ახსენეთ ერთ თემას, რასაც გაგმოგოდინი, რომ საკონსტიტუციო ამიმართულებით მიიღებს გადაწყვეტილებას და ეს არის პრეზიდენტის არჩევითობის თემა. კიდევ რა მოლოდინი გაქვს საკონსტიტუციო კომისიასთან დაკავშირებით? ხო, თუნდაც პარლამენტის ბანანა თბილისში არის ქორწინების შესახებ ცვლილება არის, ამიტომ დაკავშირებით, ვერ დაკავშირებით ამ მოლოდინებს, განაგრძელებს თუ არა. არათუ მოლოდინი, არამედ მათ უკვე დაადასტურეს, რომ ისინი სერიოზულად ფიქრობენ ქუთაისიდან თბილისში პარლამენტის გადმოტანაზე და პრაქტიკულად გადაწყვეტილია საკუთრივ საკონსტიტუციო ჩანაწერი გაკეთდეს ქალისა და მამაკაცის ქორწინება ჩაითვალოს ქალის და მამაკაცის ერთობად, რომელიც ისედაც ასეა, იცით, მე ასე მგონი არ ეს არის რაღაცნაირად ხარკი, ვთქვათ, ზედმეტად ტრადიციების მოყვარული ადამიანებისთვის და ანგარიშის გაწევა რატომღაც ვიღაცის კაპრესისთვის, რომ მხოლოდ სამოქალაქო კოდექსში ასეთი ჩანაწერი არ ხმარა. მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად საკმარისია ეს ჩანაწერი და სიმართლე გითხრათ, ეხლა დიდუბედურებასაც იმაში ვეხედავ, თუ ეს ჩანაწერი კონსტიტუციაშიც გამტკიცდება. ამით არაფერი იცვლება პრაქტიკულად, იყოს კონსტიტუციაშიც კი ბატონო, ამიტომ მოლოდინი არ არის დარწმუნებული ვარ, ისინი ამ ცვლილებას კონსტიტუციაში შეიტანენ. ორ ცვლილებასთან დაკავშირებით პრაქტიკულად ჩემი აზრი ჩამოყალიბებული, თუმცა მე ვხედავ, რომ ძიმომდგომარეობაში ვარდება ქუთაისიდან არჩეული დეპუტაცია, ბატონი კობანარჩემაშვილის განცხადება მიანიშნებს ამაზე, რომ ქუთაისში ეს თემა არ არის პოპულარული და ბუნებრივია ვერ იქნება პოპულარული და ბუნებრივია რაღაცნაირად თავის შეკავება მოუწევთ უმრავლესობის შიგნითაც მყოფ ადამიანებს. თუმცა წინა